ფერმერი, რომელიც გაუკვალავ გზას მიჰყვება და ექსპერიმენტებს იწყებს, ასეთია იზოლდა ქრისტესაშვილი, რომელიც გადაცემის მეოთხე ნაწილში გვესტუმრება. რატომ გადაწყვიტა მაღლის მოყვანა და წარმოება? რა პოტენციალს ხედავს ამ დარგის განვითარებაში? გავიცნოთ ქალბატონი, რომლის ბაღიც ნამდვილ წალკოტს გავს და რომელმაც ზუსტად იცის, რა სარგებლობას მოუტანს საქართველოს მაღლისა და სხვა კენკროვანების წარმოება და ექსპორტი. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში გოგონებო, როგორ უხდებით მარწყობს, უნდა აღვნიშნოთ. თუ მარწყობი ხდებათ, მაგას მერე გავარკვევთ, მაგრამ მე უნდა უთხრა მიხალ სარგიშვილს, რომ წარადგინო ისეთი არომატი. მეჩქარება, მე აუცილებლად უნდა წარვადგინო არაჩვეულებრივი სტუმარი, ქალბატონი იზოლდა ქიტესაშვილი. ერთი შეხედვით, არის ერთი რიგითი ფერმერი, მაგრამ ეხლა დარწმუნდება ჩვენი მაყურებელი, რომ თქვენ თქვენ საქმეს ძალიან კარგად იცნობ და უფრო უნივერსალური ხედვაც გაქვთ. გსურთ, რომ განვითარდეს კენკროვანი ბიზნესი, როგორც დარგი საქართველოში. მე მაყურებელს ვიქნება, არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთელი მსოფლიოს. რა თქმა უნდა, მე მაყურებელს მინდა ვუთხრა. ახლა თქვენს ბაღში 4 ჰექტარზე გაშენებულია მაყვალი, ატამი, გარგარი, მარწყვი, ასევე აწარმოებთ მაყვლის ნერგს და მსურველებსაც აწვდით, ხომ? მოდით, სუთავიდან დავიწყოთ, ქალბატონო იზოლდა, როგორ დაიწყო და რატომ დაიწყეთ ეს ბიზნესი? Ну, რა ვიცი. როგორც ოფისში ცხოვრობთ, ქონდა ნაკვეთები ხეხილის გურჯანის რაიონში, გურჯანში ცხოვრობთ. გვაქვს ხეხილის ბაღები, ძირითადად ატმით ვიყავით დაკავებულები, მაგრამ შემდგომ თანდისთან გაჩნდა მარწყვი, გაჩნდა მაყვალი. აქტიურად დავდიოდი კაჭრეთის პროტექნიკუმის ბაზაზე იყო. მე უნდა წასულიყო, ხო, როგორც ხდება, ვერ წავიდა და თქვენ წავიდა. მოხდა სრულიად შემთხვევით. იქ მოგცეს ეს მაყლის ნერგები, მოგცეს ამჯიშის მარწყვის ნერგები. თანდისთან გავაშენეთ. კი, რა თქმა უნდა, საკმაოდ სერიოზული და კარგად ორგანიზებული კურსები იყო, ექსტენციის ცენტრი. საკმაოდ მომზადებული და ჩვენი ქვეყნის, ასე ვთქვა, წამყვანი სპეციალისტები კითხულობდნენ სოფლის მეურნეობის ყველა დარგში. ეს იყო მეხილეობა, მემინდვრეობა, მეცხოველეობა, მებოსტნეობა. ერთ-ერთი სტატიაში ინტერვიუ არის თქვენთან და ამბობთ, რომ არაფერზე გავცვლიდი ამ ცოდნას, რაც ამ დღების განმავლობაში მივიღე. ქაბატონი თამარ სანიკიძე ხელმძღვანელობდა, ძალიან აქტიურად გვიჭერდა მხარს, ჩვენც სმენელები აქტიურად მონაწილეობდით. იქ მოგცა მაყვლის ნერგი, გავაშენე სულ 50. ну იყო რაღაც უბრალო ალბათ ჰობის დონეზე ინტერესი რომ ქონოდა. შემდგომში როცა ჩვენ მოთხოვნილებებს გაცდა, გავიტანეთ ბაზარში და ძალიან აქტიურად გაიყიდა და საკმაოდ მაღალ ფასში. შემდგომ თანდისთან გავაშენეთ ჯერ რაღაც 1000 კვადრატული, მერე 1 ჰექტარი, მერე უფრო მეტი. დღეისათვის უკვე 4 ჰექტარზე გვაქვს გაშენებული. ანუ დღეისათვის მთავარი სწორება არის მაყვალზე, ხო, იმიტომ რომ აი ამ მარწყვით ვერ გავაკურებთ რაღაც სიახლოვეს მიღებული გარკვეული ინფორმაციის ხარჯზე. საკმაოდ დიდი დაინტერესება მარტო ჩვენთან კი არა, მსოფლიო ბაზარზე. თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ მეხელი არის მარტო ესე ამბობთ. ნამდვილად. ეს მარწყვი მე მგონი არ არის გუშინდელი. კი, არ არის გუშინდელი. დღევანდელი დღეა ეს მარწყვი, ეს გარკვეული ჯიშის არის, ეს არის სან-ანდრიასი, რომელიც შემოტანილია სწორედ ქალბატონი თამარი სანიკიძის მიერ ესპანეთიდან. ორივე ეს ჯიში. ეს ერთი და იგივე არის, უბრალოდ ის უფრო სოკეთ არის და ეს დაშაქრული ტბილია, კი. და მოგცეს ჩემთან ერთად ხებსაც, მაგრამ რა ვიცი, რატომღაც იღბლიანი თუ მოწადინებული რაღაცა და აღმოჩნდი მე, გავამრავლე ეს მაყვალიც, მარწყვიც და დღევანდელი ინფორმაციით ყველაზე მოთხოვნადი, რაც შეიძლება ევროპა მიიღოს, ეს არის კენკროვნები.
იმიტომ რომ სხვა ყველაფერს არ არიან მოკლებული და ეს რეალურად კი, ნამდვილად საკმაოდ სწრაფი მზარდი ბაზარია, მოთხოვნადი ბაზარია. მე ვიცი რომ შემოთავაზებებიც გაქვთ უცხოელი პარტნიორებისგან, ოღონდ მათ სურს განსაკუთრებით დიდი რაოდენობის შეხედვა, ხო? ვთქვათ, მცირე რაოდენობაზე ისინი წამსვლელები არ არიან, ასე ვთქვათ. უკვე მესამე წელია ფაქტიურად ამ პრობლემას ვაწყდები და ძალიან მწვავეთ. იმდენად რამდენადაც ყველა ვინც მოდის რომ აქვს სურვილი გაიტანოს თანაც მით უმეტეს დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე რომ ევროპის ბაზარზე ჩვენ შეგვიძლია გავიტანოთ საქონელი, გავიტანოთ ხილი განსაკუთრებით რაოდენობა არა გვაქვს. თითოული მომსვლელი ითხოვს მინიმუმ 100 ტონას. რომ ხელშეკრულება გააფორმოს სუპერმარკეტებთან, მათ უნდათ სტაბილური მიწოდება როგორც რაოდენობრივად, ასევე დროის გარკვეულ მონაკვეთში. ჩვენ ამ ეტაპისათვის არაფრის შეთავაზება არ შეგვიძლია. მოდიან ვაწარმოებთ მოლაპარაკებას საუბარს და რაოდენობის გამო არ გამოდის. მოდიან რამოდენიმე ჯერ იყვნენ, მაგრამ ვერ ვაკმაყოფილებთ მათ მოთხოვნილებას. ასე რომ ჩემი ძალიან დიდი სურვილია რომ კონდეს გარკვეული რაოდენობა, მინიმუმ 100 ტონა მაინც, 1000-ზე აღარ არის ლაპარაკი. ეს რაღაც ერთგვარი მოწოდებაც იქნება სხვა ფერმერებისთვის, რომ დაკავდნენ სწორად აი ამ საქმეს. არ დავკარგოთ ეს ძვირად ღირებული ბაზარი. და რამდენად არის ამ შემთხვევაში სახელმწიფო ჩართული და რამდენად გეხმარებათ იგივე ფერმერებს? ხელშეწყობა თუ არის და კონკრეტულად რა ტიპის ხელშეწყობა? ეხლა სახელმწიფოს მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დაინტერესებაა. მე გეტყვით რომ 27 მაისს სოფლის მეურნეობის სამინისტროში ჩატარდა შეხვედრა, სადაც ესწრებოდნენ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეები, დეპარტამენტის ხელმძღვანელები და განიხილებოდა საკითხი კენკრონის განვითარება. იქ მეც ვიყავი მიწვეული როგორც ასე ვთქვათ კახეთის რეგიონში. რა ვიცი, აღმოჩნდი რომ მარტო მე მაქ ასე სამრეწველო დანიშნულებით ეს პროდუქტი. ნუ აინტერესებდათ გარკვეული მოსაზრებები, რა სირთულეებია, რა დადებითი მხარებია, როგორ შეიძლება ეს განვითარდეს. ნუ მე ვაწოდე ის ინფორმაცია, რასაც ვფლობ, როგორც მოведით აქამდე, რა შესაძლებლობები აქვს ამ პროდუქტს. მე ვაწოდე ის ინფორმაცია, რომ მე უკვე მივიღე გექტარზე 10 ტონა და მეტიც შეიძლება ის იმ პირობების დაცვით თუ კი ყველაფერს გაითვალისწინებ. ანუ წყალი, ხო, ალბათ წყლის ნაკლოვანება გვაქვს ჩვენ. და 10 ტონა რეალურად მივიღეთ. საშუალოდ ფასი იყო 6 ლარათაც, ვყიდეთ 5 ლარათაც. ნუ 3 ლარნახევარი მინიმუმ ამის ქვევით არ ჩამოსულა ფასი. ხო ავიღოთ თვითღირებულება 1 კილოგრამისა ლარნახევარზე მეტი ნამდვილად არ არის. ამ ფაში დაანგარიშებული მაქვს ეს არის მოვლა, გასვლა, ნიადაგის დამუშავება, ტარის შეძენა, ვინც კრეფავს იმას რომ გადაუხადო, ეს არის მაქსიმუმი. ანუ ორმაგი მოგება და კიდე უფრო მეტი ნებისმიერ შემთხვევაში არის. თუ ჩვენ ბატონმა კალანდაძემ გააკეთა მოხსენება სოფლის მეურნეობის სამინისტროში, რომ საბერძნეთში 1 კილოგრამი მაყვლის ფასი დღეისათვის 80 ლარი. ჩვენთან, ნუ გავყიდით 80 ლარად, ცოტა მეტი, ნუ ფანტაზია გამოვიჩინეთ. ადამიანურობაც ცოტა. მიიღეთ გექტარზე 10 ტონა, გავყიდოთ 10 ლარად. ну асет ғрма имаше ну гадавалт ро 80 ларзе ну ви 20 да гуинде цота 10 ლარი გამოდის 100000 20000 ვთქვათ წავიდა ხარჯებში 80000 მოგება რა თქმა უნდა არის. მე ისიც გამაინტერესებს შეხვედრა ახსენეთ და ის პრობლემები განიხილებოდა როგორც ხვდები შეხვედრაზე, რასაც კონკრეტულად ყოველდღიურად აწყდებით წყლის პრობლემა ახსენა ელენემ. ამ შეხვედრის შემდეგ რამდენად დაინტერესდა სახელმწიფო უწყება და სახელმწიფო სტრუქტურები უკვე რომ კონკრეტული პრობლემები მოაგვაროს თქვენთან თქვენ საერთოდ. ეს ისეთი რთულია რომ აი ერთ დღეში და ერთ თვეში ხო, მაგრამ დაიწყოა ეს დაწყებული არის ნამდვილად რომ საირიგაციო სისტემების კეთება
მიდის სოფლებში გასუფთავება, მიყვანა. ნამდვილად ვერ პრობლემა ვერ დავემდურებით. ჩემი ასე ვთქვათ იდეა რომ სურვილი რა ვიცი მე ოცნება რომ გამომიჩნდნენ მიმდევრები. რა თქმა უნდა, ეგ არის ყველაზე რომ არ დავკარგოთ ბიჭებს, მითქვია მეორე ის მსხვილი შემსყიდველი, ის მსხვილი კლიენტი. ის რომ შოკმაცივარი იქნება, იქ რომ გადამზიდავი კომპანიები გაჩნდება, იქ რომ ტარის შექმნელი ტარის წარმოებლები გაჩნდება, ეს ისეთი სწრაფად მიებმება, რომ ჩვენი მაყვალი გაზდასაც ვერ მოასწრებს. აი ყველაზე მთავარი არის რაოდენობრივი გაზრდა ამ პლანტაციების სამუშაოს. ბოდიში მაკო, როგორ ფიქრობთ თქვენ, რატო იკავებენ თავს ხო? იმიტომ რომ როდესაც ესე ციფრებს ასახელებთ იგივე ფასის თვალსაზრისით, თითქოს ძალიან მომგებიანად უნდა ჟღერდეს ყველასთვის, მაგრამ აი დასაწყისში არის რამე უფრო დიდი, თქვათ, ენერგიის ფასი იგივეა, ხო? ალბათ სხვა და სხვა კულტურის. თუ დასაწყისში ითხოვს რაღაც იმდენად დიდ თანხას, რომ ამიტომ იკავებენ თავს. არანაირ დიდ თანხას, უბრალოდ სიახლეა, სიახლის შეფასება ძალიან უჭირთ. მათ ვერ წარმოუდგენიათ, როგორ შეიძლება მაყვალმა მისცეთ ესეთი მოგება. როცა ჩვენი ყურძენი, ჩვენი ვენახი, ჩვენი ღვინო ასეთი საუკუნეები მოვდივართ, მე რა თქმა უნდა, როგორ გითხრა წინააღმდეგი რა სისულელია ეს სიტყვა, მაგრამ უნდა იყოს მე ვენახეობაც, მე ღვინეობაც, მაგრამ გვაქვს იმდენი ტერიტორიები, სადაც შეიძლება მაყვალის მარწყვის პარალელურ რეჟიმში. რატომ არ უნდა ავითვისოთ ეს კულტურა? აი დასავლეთ საქართველოში, სადაც მჟავე ნიადაგები არის, მოცმა ძალიან გაამართლა, ძალიან მონგებიანია, გადის ევროპის ბაზარზე. კახეთის რეგიონში მოსავლელადაც არ არის რთული, ხო? ნამდვილად არ არის. უეკო ბიზნესი, ასე შეაფასეს თქვენი საქმიანობა ერთ-ერთ სტატიაში და ბიზნესი. რამდენად უეკლოა ეს ბიზნესი და ეს საქმე? მცენარე სეკალი არ აქვს, შრომა ნამდვილად უნდა, მაგრამ როცა ანაზღაურება იქნება და ყველა დაინახავს, რომ ამაში სერიოზული ფულის კეთება შეიძლება, ნამდვილად უკვე კალი აღარ აქვს ამ პრობლემას და მოხდება ისე, რომ ალბათ ბევრი მინდა ვარ იმაზე, რომ მომა გაიხარა ყველაზე მეტად ისე, ნუ ფაქტია, რომ მოსავალი რაც არის ერთმანეთზე საოცარია, მაგრამ აი იდეალური ვთქვათ თქვენი რეგიონის მიწა, რომელიც ჩვენი რეგიონის კახეთში ძირითადად ნორმალური ნიადაგებია, პიაში არის ექვსი და ზემოთ, ზოგან ზოგიერთი შვეთ ადგილაზე მლაშენია, მჟავე ნიადაგები კახეთში თითქმის არ გვხვდება. აქედან გამომდინარე ყველაზე უკეთესია მაყვლის გაშენება, მაგალითად ლაგოდეხის რაიონში, სადაც ტენი უფრო მეტია ალაზნის პირას, იქ შეიძლება ჟოლოს გაშენება და მისდევენ კიდევაც ჟოლოს. თან ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ სწორი უნდა იყოს ან ოდნავ დახრილი, ხო? კი, ჩვენ ეს რჩევნა ქონია. ხო, რა მიგვიწრო. იცი, ძალიან პრაქტიკული რჩევები არის და ეგი მოვა დაინტერესა, შოკმაცივარი რა არისო, ზღან გინდო და კი, ყველაფერი დამამახსოვრდა, ეს შოკმაცივარი. ესეთი რაღაცაებით როა სავსე შოკმაცივარი იქნება. ახლა შოკმაცივარი არის გაყინვის ტექნოლოგია, რომელიც რაღაც გარკვეულ მონაკვეთზე ძალიან მაღალ ტემპერატურაზე იყინება და იყინება დაახლოებით 30 გრადუსზე. შემდგომ გადადის საყინულეში ეს პროდუქტი. ასეთი მაღალი ტემპერატურის ყინვის დროს არ ხდება უჯრედის და უჯრედშუა სივრცის დარღვევა. ფორმა არის ყინვის, ძალიან მცირე ნაწილაკებით იყინება წყალი და არ ირღვევა უჯრედის სტრუქტურა, არ კარგავს. ეს შოკმაცივარი თქვენ ახლა გაქვთ თუ გეგმაშია რომ გეგმაში გვაქვს, გაქვს უკვე გაკეთებული საწარმო, სადაც სპეციალურად გათვლილია, რომ ჩვენ იქ დავამონტაჟოთ ეს შოკმაცივარი საყენულე მაცივრით და მივიღოთ კენკროვნები. ჩვენ ზამთარშიც გვექნება. Ну, ეს იქნება მოკლედ, რა თქმა უნდა, იმის და მიხედვით რა მოთხოვნილება იქნება. ჩვენ მივიღებთ მოსახლეობისაგან, ფერმერებისაგან
ყველა რაოდენობას შეიძლება მცირეც იყოს, მაგრამ ჩვენ მას მიხედავთ, მოვლით, არ დასჭირდებათ აქეთ-იქით ტარება, სად გაუკეთო რეალიზაცია, ჩვენ ვიქნებით ფაქტიურად შემსყიდველები, შუალედური რგოლი, რომელიც დააკავშირებს ფერმერს და შემდგომ გადავსიდა შემსყიდველ კომპანიებს. ეს თანდისთან ალბათ ჩამოყალიბდება. საკმაოდ სერიოზულად არიან დაინტერესებული სამინისტროში სოფლის მეურნეობისა, რომ შეგვიწყონ ხელი, აწარმოეს საქართველოს ფარგლებშიც, ფიქრობთ, რომ მივიღოთ მონაწილეობა, ქონდა საუბარი, მაგრამ დროში ვერ ვეტერით. ეს მხოლოდ საქართველოს მასშტაბით? ეს პროექტები მოგცემთ შესაძლებლობას, რომ თქვენი პროდუქტი გაიტანოთ საქართველოს ფარგლებს გარეთ? ყველაზე რთულია ტრანსპორტირება, რადგანაც ნედლის სახით ძალიან სწრაფ ფუჭადია. თუ არ გაიყინა ამ ტექნოლოგიით, მისი გატანა ნამდვილად ვერ მოხერხდება. თვითონ ვინც წაიღებს, მისთვის ექნება ძალიან დიდი ზარალი და ის მეორედ აღარ მობრუნდება. ჩვენ უნდა შევქმნათ ის პირობები, ის საშუალება, რომ ქონდეს დავაკმაყოფილოთ ეს დიდი მოთხოვნილება. კიდევ რა მოთხოვნა აქვს ევროპის ბაზარს? ჩვენ ვისაუბრეთ აქ რაოდენობაზე, ვისაუბრეთ ბუნებრივია, რომ ტრანსპორტირების დროს დაცული უნდა იყოს ყველანაირი ჰიგიენური ნორმა და ასე შემდეგ. კონკრეტულად კიდევ რისი შესრულება მოუწევს ქართულ ფერმერს, როდესაც გადაწყვეტს, რომ ევროპის ბაზარზე გაიტანოს უკვე ქართული პროდუქტი? ალბათ შეფუთვაც, ხო? აი, არ ვიცი, ვკითხოთ. შეფუთვაც ნამდვილად იქნება შესაბამისად, ეგ პრობლემა არ არის. თვითონ ვერ შეიფუთება გაყინვის დროს, როცა იყინება. შემდგომში უკვე ადვილია მისი დაფასოება სასურველ ფორმით. რას მოითხოვს მცირე კალიბრიანი დაფასოება იქნება თუ 9 კილოგრამიანი? ეს მასია დამოკიდებული, არანაირი პრობლემა არ არის, მივაწვდით მცურველს რა ფორმითაც ექნება ცურვილი, რომ მიიღონ ეს პროდუქტი. ყველაზე მთავარი არის, რომ ჰქონდეს პროდუქცია. მე მგონია, რომ ვიზუალურად იქნება ეს ძალიან დიდი ბაღი. ჩვენს რაიონში შემოდის 25 ივნისიდან, კრებთ აგვისტოს პირველ რიცხვებამდე. ქაბოტონო იზოლდა, რა არის ის ნაბიჯები, რაც უნდა განახორციელოთ თქვენ, აი სამომავლო გეგმა, ოღონდ ახლო მომავალი, რაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საერთოდ? ხო, შოკური მაცივარი. შოკური თერაპია. ну, ისეთი მნიშვნელობა, ჩვენ ვართ USAID-ის გრანტიორები. ამ გრანტის ფარგლებში მიღებული გვაქვს ხილის საშრობი საწარმოს მშენებლობა დამთავრებული, შიდა სამუშაოები მიდის, დანადგარები მიღებული გვაქვს. ალბათ, ну, მაქსიმუმ ერთვეში ჩვენ შევალთ წარმოებაში. ძირითადად ქართულა გვაქვს, უბრალოდ მოთხოვნადია. ხურმა, ქლიავის ჩირი და, ну, ვაშლის ჩირზე დაც არის მოთხოვნილება. ჩვენ ამას ვაწარმოებთ ამ ეტაპისათვის, შემდგომში გავითვალისწინებთ, განსაკუთრებით კიდევ ლეღვია მოთხოვნადი, ლეღვის ჩირი. გავითვალისწინებთ ამ ყველაფერს და თანდისთან ესე ძალიან რთულია, ძნელია, როცა ეს დარგი ძალიან აღარ არის გავრცელებული ფართოდ, არ არის დანერგილი, ნამდვილად ახლიდან გვიწევს ამ პრობლემების მოგვარება. რასაც მოვახერხებთ, როგორც მოვახერხებთ. ბრალობით რიცხვში საუბრობთ ჩვენ. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თქვენთან ერთად არიან ჩართულები ამ პროცესში? ვისთან ერთად აკეთებთ ამ ბიზნესს? ჩვენ გვაქვს სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი ილე. ეს კოოპერატივის წევრები ვართ დაკავებული ძალიან ძალიან აქტიურად, რომ თქვენ დამემუშავოთ, რომ ერთი წლის განმავლობაში დავიწყეთ ამ საწარმოს მშენებლობა. თითქმის გავდივართ ბოლოში და ჩვენა ვართ ადამიანები, რომლებიც, მაგრამ ძალიან ბევრი ახალი რამ გასწავლათ ალბათ, ხო, ამ გამოცდილებამ, იმიტომ რომ მხოლოდ ჯიშების ცოდნით ბუნებრივია არ გამოვა ეს ყველაფერი, გჭირდება მუდმივად რაღაც კალკულაციის გაკეთება იმისთვის, რომ შეცდომა არ დაუშვა და ეს გაკეთებული საქმე ძალიან სწრაფად შეიძლება გააფუჭო, ხო, ამ შეცდომით თუ რაღაცას არასწორად გააკეთე. მე თვითონ მაქვს დაანგარიშებული ყველა სამუშაო, რაც უნდა შესრულდეს ბაღის გაშენებისთვის.
რას იძლება უკვე მეორე წელს, რა სამუშაოები და რა შეფასებები აქვს. ბაღის გაშენება მაყვლისა ჩდება დაახლოებით იგივე თანხა, რაც ვენახის გაშენება. სადღაც 15000 ლარის ფარგლებში, ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები. ეს აქ შედის ნიადაგის კვლევა, ნიადაგის დამუშავება, ნერგი, ნუ და ასე შემდეგ. ისეთ რამ აინტერესებს თქვენ წარმატებულ ბიზნეს რო გადავხედოთ, იმიტომ რომ როგორც ხვდები ძალიან ბევრ ფუნქციას ითავსებს თქვენს თავზე. ყველაზე რთული რა ეტაპია? როდესაც იწყებ და ჯერ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, გაამართლებს, არ გაამართლებს. ყველაზე რთული რომელი ეტაპია აი ამ? ყველაზე რთული, რა თქმა უნდა, დაწყება იყო და რთული იყო ის, რომ თუ გინდათ ოჯახის წევრები დამერწმუნებინა, რომ ეს რაღაცის გაამართლებს და მაგრამ გაამართლა, გადავიტანეთ. შესაბამისად მოწოდება სხვა ფერმერებისთვის სწორედ ეს იქნება. სხვა ფერმერებისთვის ის გზა, რთული გზა, რაც ჩვენ გავიარეთ, უკვე გასავლელი აღარ ექნება. ისინი მოდიან, უკვე იციან რა ფორმით გააშენონ, როგორ გააშენონ, რას მიიღებენ, რა პრობლემებია ამ გზაზე გასავლელი. უკვე გაკვალულიან ზა, ყველანაირად დაანგარიშებული მაქვს. თუ გინდა და ამ მარწყვთან დაკავშირებით 500 წალი, ელენემბრო ვერ გააჩერა პირადი გადაცემი. აი, ამბობენ რომ ეს რაღაც ისეთი ჯიშია, ჩვენი მარწყვი უფრო გემრიელია. კი, გემრიელია, მაგრამ ყველაზე უკეთესი თვისება, რაც ამ სანანდრიას აქვს, არის ტრანსპორტაბელური. აჰა. მაგის გარდა მისულ მამის გარდა ნაყოფი ძალიან ლამაზია, გემრიელია. და თვის განმავლობაში ისხავს. 10 თვის განმავლობაში. დაახლოებით კილოგრამს. ჩვენ გვაქვს ამარწყვის ენერგი, გვექნება მაყვლის ენერგიც, გვექნება მსურველებს მივაწვდით. ეს ერთი ეხა უცებ მომინდა რომ მოგმართოთ როგორც ქალბატონი მაყვალა, არ ვიცი, იმედი ვილაპარაკე. ჩვენ ხუმრობს ამაზეც, რომ ზედმეც სახელი შემარქვესო და ხანდახან ქალბატონ მაყვალასაც მიძახენ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, ასეთ საინტერესო საუბრისთვის. ძლიერი საქმიანი, საინტერესო ქალბატონი იყო. წარმატებას გიშურავთ და ყველა იმ ადამიანს უსურვოთ ეს წარმატება, რომელიც გინდათ რომ შემოგიერთ. და მიბაძეთ აუცილებლად ქალბატონ ეზოლდას, რომელმაც არაჩვეულებრივი საქმე დაიწყო და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა. ნახე ის ალუჩა როგორ გიყურებს. და ამის რეკლამის გელოდებდეთ.